ისწავლე კერძის მომზადება პროფესიონალისგან ამ რუბრიკის ფარგლებში დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ნიკა ბერძე და ელენე ცხადაძე ძალიან საყვარელი და საინტერესო ადამიანები რომლებიც მეგობრები არიან და ძალიან დიდ დროს ატარებენ ერთად და სამზარეულო მათი თავარი გატაცებაა. ძალიან უყვართ მეგრული სამზარეულო, თუმცა როგორც თავად თქვენს არ იციან მეგრული კერძების მომზადება და ახლა ელოდებიან რომ ახლა ასწავლის გებჟალიას და ხარჩოს მომზადებას. აქვე მინდა მაყურებელს მოვუწოდო რომ ჩვენ სოციალურ ქსელებში მოგწერეთ თუ სურვილი გაქვთ რომელიმე კერძის მომზადება ისწავლოთ და პროფესიონალი უკვე ჩვენ სტუდიაში დაგეხმარება თამაში. მანამდე კი სიუჟეტს მოვამზადებთ. Quinze, ჩემი მარაგის ხახვი გადაყირავდა. Მოდი ვნახოთ სიუჟეტი და სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით. Ოიცანელა შემოაპარე. ძლიერი სამსარაულოში. დაფასაც დააგვერდით როგორი მოუნულია. მომავალ ცხოვრებაში ალბათ დაფა ვიქნები. მიკრო! ნეტა რას ვაკეთებ ანუ შლი და ვახვალ. Აი მიდი საზარეულოში და ბრინები შეჭიდუგინა. კოშმარი. გამარჯობა. მოგესალმებით. მე ვარ ნიკა, ეს არის ელენე. გამარჯობა. დღეს შეგვისულდა 7 წელი სხვათა შორის, რაც მეგობრობთ. უბრალოდ 6-ი 7 რატო ვთქვი? ჩვენ მეგობრები ვართ. შენ თუ გასიცხება, მეც მესიცხება. ჩვენ მეგობრები ვართ. შენ თუ ერწდები, მე მივწდები. 24-7-ზე თუ არა, თითქმის ყოველ დღე ერთად ვატარებ. გულიკიგიმ, გულიკიგიმ ხურბულარımda var. ქუჩაში თუ ვიღაცა შემხდება და მეტყვის აი ნიკას ასე ანუ გიცნობდა მაქვს ანუ ელენეც მომიკითხა ანუ ეს არის ყველაზე კარგი რა ანუ ერთმანეთს ანუ იციან რომ ეს არის ჩემი ადამიანი მე ვარ მისი ადამიანი როგორც მეგობარი ალბათ მომავალში მეჯვარეთ ალბათ ხო მეჯვარეთ მოგიმზადებთ დღეს ბლინებს და გაჩვენებთ იმ რუტინას, რაც მე და ელენეს გვაქვს ხოლმე რა. ძირითადად გამზადებული გვაქვს ხოლმე, იმიტომ რომ მოდიხარ და ძალიან როქშია, მაგის ნერვი არ გაქვს, იმიტომ რომ ღიზიანები, ორივე გაღიზიანებულები ვართ, რაც როქშია. პირდაპირ უნდა ჭამოთ, რომ არ დავხოცოთ ერთმანეთს. ნაცილაშია შეხედოთ არაფერი. ესეც ჩვენი ბლინები დილით გავახვე, მეგობრებო და იშრომად ამჯერდა. ეგა მოწიეთ რომ დავედიოთ. ნამდვილად. ეს ჯობია ხო? მე თქვენ გაჩვენებთ მასტერ კლასს. ვალა! ძირითადად ვჩხუბობთ ხოლმე რაზე იცი? რაღაცა მნიშვნელოვანს რომ უყვები ხოლმე ნიკას, ანუ შეიძლება რომ რაღაცაში იყოს რაღაცა ინფორმაციას კითხულობდეს ან რაღაცა ისეთი ტელეფონში და ანუ შეიძლება გისმენდეს რეალურად, მაგრამ მე მგონია რომ საერთოდ არ ესმის ერთი სიტყვა, რასაც ვეუბნები. ნამდვილად ესეა. აი, ეხლა ვიჯობებით. ელენეს მასაკარი ხელი აქვს მეგობრობა, ოღონდ შემთხვევაში ელენე და სამზარეულოც ეგ ჩემნაირად ანუ შეიძლება სამზარეულო იყოს ლამაზი, მაგრამ მეორე წუთში იყოს ამოყირვებული, მაგრამ თუ აკეთებს გულით, ოღონდ ხასიათზე უნდა იყოს რა. ხო, ხასიათზე თუ არ ვარ? არ მიიკრა. აი, რაც ვიცი რა. ჰოპ რასთან შემოწმინდა. ყველაფერი ისე რატომ გაკეთდა მეგობრებო, ოპერატორს თუ გაცინებოდა. როგორი იღებს მეგობრებო? და რა, ოპერატორი ისე გვიღებს. და ჩვენ ამ ყველაფერს მივახტეთ. საათი კახის გარშე გავაგრძელოთ. გაგეროდო? არა რა დამელოდა. ამას ყველი აქვს. რატომ მიყვარს ეს წყოლიანი ბლინი? სულ მეგრულ სამზარეულოს და მეგრული ხაჭაპური მახსენდება, ეს რო იწელება. ხომი. ელერჯიკ. აუ ცანკაია. შემიძლია ვჭამო ულიმიტოდ. თუ მინდა რომ ცადნა, მაგრამ მეგრულ სამზარეულოს ხელი რომ მოკიდოთ, დავით დაჭერა. თან იცი როგორ არის? რახან არ ვიცით გაკეთებო, ფიქრობ რომ კარგი იქნება თუ ვისწავლით შუადღესთან ერთად.